ვინ გავუშავეთ? როგორ არა? აი ეგ ჩვენ პუტინს გაუშავეთ თუ მაგრამ შენ თუ გაგიშვა პუტინმა. ეგ რა ყოფილა გუშინ მედვედევი ოშ პუტინი უკან მოყოლოდა. სათაური გავუკეთე სტუმრებო დამამძიმებელი ცოტა რადგანაც რუსი არის ტაძარი, ამიტომ რუსული სათაური გავუკეთე. Совершенно секретно наглому агрессору и беспощадному кровопийцу Владимиру Путину. გესმით? თავხეთ აგრესორს და სისხლის პუტინს. ჭკუას მოუხმე პუტინო, შენ ცოცხლად გასაპუტინო. ბეღურას ესვრი ზარბაზანს, რა ხარ ეგეთი უტვინო? მაგ ბლიცკრიგ ავანტიურას სანამდე უნდა უთმინო. მაცალე ხმალი ავლესო ყირანებს დედა უტიო. არარად აგდებ სამართალს, სეპარატისტებს უძვრევი. რა დედამხშობამ ასეთი სისხლისმსმელი დაუწყევი. რა დაკარგვია სენაკში ან ახალგორში არ გინდა. დროა აკრიფო ძომბები და აახვიო აქედან. შემოგვასიე მუმლვით ავიაცია ტანკები, ზურგს იმაგრებენ ლავროვი, ჟირინოვსკი სხვა ტრაკებიც. დაბომბე გორის ზუგდიდი, რაში გინოდა ეგ ჩორტი? ფოთში ფლოტი რომ ჩაძირე, უონ უკეს რა გასერჩოდი? დაგვასკი ჯარი ემ-ვ-დ-ს დაგიფსი თავზე მედვედევს. დაცხილე მიჯი ჩირაკი მოგიტან ჯიში ჯილაკი. ვინც დას დაგიკრავს დუმაში, ყველას გავკარი დუმაში. აღარ გიშველის ნარკოზი, დედას მოგიკნავს სარკოზი. ორი ვირი ყავს ბაგაში, კოკოიტი და ბაღავში. აწი ვინც აქცეს თაყვანი, დაიწვა მისი აყვანი. კანზე გაგიდგა გაერო მოგიწევს ყოფნა მარტოში, ხო ხედავ, ყველა გაგირბის მკვდარ დესეთედან ნატოში. კარგად აფიქრდი მტარვალო, ყველას ნუ იგდებ აბუჩა. რა უნდა გელაპარაკო ნასარკოზას და ნაბუშას. შენივე ხალხი მოგისვრის ხვალ ისტორიის ურნაში. მოსკოვი უკან დაგრჩება, გაგასახლებენ ურალში, მალე არ დაგედგომება არც კრემლში, არცა ტულაში, მთელი მსოფლიო შეგაწვენს დედის უკანა ლულაში. რაღა არ გადამხდენია, ჭირიც ბევრი მაქვს ნახული, მაგრამ არასდროს მქონია ასეთი მწარე ზაფხული. მტერო, დამჩაგრე, არ ვტირი, კვლავ ქუქ სიმღერა ხალხური. კაროჩე, იცი რას გეტყვი, პუტინ პაშოლ ნახუი.